საგამომშვიდობისა სულ სხვა თემაზე ვაპირებდი დღეს საუბარს და რაზეც ვაპირებდით ცხადია იმაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ჯერ შეუძლებელია დღევანდელ აქციას არ შევეხოთ. დღევანდელი აქციით არ დავიწყოთ ჩვენი მსჯელობა, ჩვენი დღევანდელი გადაცემა აქციით, რომელიც რესპუბლიკის მოედანზე გაიმართა და რომლის მოთხოვნა იყო ისაც ყველას გვესმის ისედაც არა ნამახვან ხესი არას დიდებით არ უნდა აშენდეს. ყველაზე ხშირად სახელმწიფო მედია სხვადასხვა აქციაზე ითვლის ხოლმე თავებს ამა თუ იმ აქციაზე, მაგალითად, როცა დაახლოებით 10,000 მოქალაქე აპროტესტებს ერთ ამბავს, ამგვარი მედია ამბობს, რომ აქციაზე იყო 3 ან 4,000 პროტესტანტი, ან პირიქით, როცა ხელისუფლება ატარებს მიტინგს, ბუქავს, ბერავს სახელმწიფო მედია და ნაცვლად რეალური რაოდენობისა ამბობს, რომ 2-ჯერ ან 3-ჯერ მეტი მოქალაქე იყო ამა თუ იმ მიტინგზე. მე ცხადია არ დავიწყებ ახლა თავთათვლას და ღიად ვიტყვი, საკმარისი რაოდენობით მოქალაქე იყო დღევანდელ პროტესტზე, რომელთა აბსოლუტური უმრავლესობა რასაკვირველი იყო გულწრფელი, გულახდილი, რომლის ორგანიზატორიც იყო ვარლამ გოლეთიანი ამ აქციისა და მისი თანამოაზრეები, ადამიანები, რომლებიც 200-ზე მეტი დღეა წარმოიდგინეთ, აპროტესტებენ კონკრეტულად ნამახვან ხესის შენებლობას. თბილისში გადმოტანილ აქციას სხვადასხვა ჯგუფებით შეუერთდნენ, მოგეხსენებათ, რესპუბლიკის მოედანზე ერთმანეთის მხარდამხარ იდგნენ ეკოლოგიური საკითხებით დაინტერესებული ახალგაზრდები, ლიბერალები, მემარცხენე აქტივისტები, ქართული მარშის ამავდროულად და ვასაძის დუგინისტური ჯგუფის წარმომადგენლები. ეკლექტური იყო მოკლედ ეს პროტესტანტთა საზოგადოება და მართალია სხვადასხვა არგუმენტით, მაგრამ უკლებლივ ყველა აცხადებდა ერთს, არა ნამახვან ხესი არ უნდა აშენდეს. მათ გარდა არა პროტესტის თავში, მაგრამ სადღაც ხალხში იდგნენ ქართველი პოლიტიკოსებიც, რომლებიც ამ თემაზე კაპიტალიზაციას ჩემი აზრით ნამდვილად ცდილობენ. გოლეთიანი და რიონის მცველები ტრიბუნაზე მათ კი არ იკარებენ და იმასაც ამბობენ, რომ მაგალითად პარტიული სიმბოლიკა პროტესტებზე დაშვებული არ იქნება, მაგრამ ჩემი გამოცდილებით მეთქი ესე გეტყვით და ჩემი აზრით ეს მუდმივად ვერ გაგრძელდება, ასე ვერ გაგრძელდება. გოლეთიანს და სხვებს მოუწევთ პოლიტიკოსებთან ურთიერთობა და პოლიტიკოსების ამ ტრიბუნებზე აშვება და სიტყვის მიცემა მათთვის. პოლიტიკოსებს ბუნებრივია აქვთ წველი სურვილი, ცოტა მსუყედ იყვნენ წარმოდგენილნი თუნდაც 5 თუ 10,000 კაციან საპროტესტო აქციებზე. გარდა ამისა, მიუხედავად იმისა, რომ აქციის მიკროფონი მათ ჯერ ვერ მოიხელთეს, ეს მათ ხელს არ უშლის, დაარიგონ კომენტარები, მედიაც ბუნებრივია მათი როგორც საჯარო პირების პოზიციით ინტერესდება და ჩვენ ვისმენთ საოცარ კომენტარებსაც გარდა კარგი კომენტარებისა. აი მაგალითად მათი პუტინის დუგინისტების ქსენოფობიური რემარკები მნიშვნელოვან რეპუტაციულ ზიანს ნამდვილად აყენებს ერთის მხრივ თავად აქციას და იმ შემთხვევაში საყენებს თუ ამ უკანასკნელის მონაწილეთა პროტესტი ან აქციის მონაწილეთა პროტესტი არის გულახდილი, ხოლო მოთხოვნები სამართლიანი. იმ შემთხვევაშიც თუ ვინმე ამბობს, რომ თურქები უნდა გაეთრდნენ თუ წავიდნენ, ეს აქცია რეალურად რეპუტაცია შელახულია ამ შემთხვევაში. ქართული მიწა არ უნდა იყიდებოდეს, ამას რო ამბობენ, ბუნებრივია რომ ეს აქციას აზიანებს, აზარალებს. თურქული კომპანია უნდა წაეთრეს საქართველოსთან კვლავ ვიმეორებ. ბუნებრივია ეს ვნებს გოლეთიანის და არა მხოლოდ გოლეთიანის, არამედ გულახდილი პროტესტანტების რეპუტაციას. თურქები ქართული მიწის ოკუპანტები არიან, ამას რო ამბობენ, ხო საერთოდ კატასტროფაა ჩემი აზრით და კიდევ ერთი უცნაური მესიჯი თუ გზავნილი მოვისმინეთ. დღეს ხვამლის მთა გადაარჩენს მეორედ მოსვლისას საქართველოსო და დანარჩენი სამყარო კი დაიღუპებაო, ამასაც ამბობდნენ აქციის მონაწილეები. ირონიზებას არ ვაკეთებ, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ძალიან სერიოზულია პრობლემა, რომელიც ჩვენ სინამდვილეში არის და ამას არა მხოლოდ თურქოფობია, არამედ საერთოდ ქსენოფობია ქვია და რაც არ უნდა კარგი იყოს აქცია, ესა თუ ის აქცია, კვლავ ვიმეორებ ამა თუ იმ აქციის რეპუტაცია, რენომე მნიშვნელოვნად შელახულია, როცა ამგვარი რამ ისმის ხოლმე.
და კიდევ ერთი საკითხი, არგუმენტები, რომლებიც აქვთ ან არა აქვთ ხესის მოწინააღმდეგეებს, იკარგება ამ ქსენოფობიაში, ესეც უნდა ვთქვათ და სულ მუდმივად კი ვითხოვთ, რომ პროფესიული საგნობრივი კამათი გაიმართოს, მაგრამ ეს უკანასკნელი, ანუ საგნობრივი კამათი ჩანს ვერ გამოდის, იმიტომ რომ პოპულისტი ქართველი სპიკერების ხმა უფრო მჭექარეა პოლიტიკოსების მათ შორის და ამ პირობებში შედარებით ჩუმად არიან კონკრეტულად ხესის მომხრეები და კონკრეტული ხესის მომხრეები და აგრეთვე ისინი, ვინც ზოგადად ამახვილებს ყურადღებას ენერგო დამოუკიდებლობაზე და ენერგო უსაფრთხოებაზე და ამის აუცილებლობაზე. პოპულისტური მეინსტრიმი ისეთია, რომ შეიძლება წაგლეკოს პირდაპირ მნიშვნელობით ან მარგინალად იქცე ხესის აშენების სასარგებლოდ გამოთქმული აზრის გამო. ანუ ჩემი შეფასებით მნიშვნელოვანი უფსკრულია ღირებულებებს შორის და ამიტომაც ვერ გამოდის დიალოგი ჩემსა და ხესის მომხრეს ან ხესის მოწინააღმდეგეს შორის. ვერ გამოდის ეს დიალოგი მიუხედავად იმისა, რომ ცდილობა ქართულ მედიას ვიყოთ გულახდილნი ამ დიალოგის გამართვისა ჰქონდა. და ეს დიალოგი, რომელსაც მათ შორის მეც ვითხოვდი ამ ხნის განმავლობაში, კვლავ ვიმეორებ, სამწუხაროდ ვერ შედგა, ვერც ხელ ვერ შედგა. აი მაგალითად არსებობს კვლევები, აი კვლევებზე რო ვისაუბროთ, სულ ამბობენ რომ კვლევებზე უნდა ვისაუბროთო, რომლებსაც აქვეყნებენ ხესის აშენების მომხრეები. ოპონენტები თითქოს ამოჩემებული აქვთო, ზედაც არ უყურებენ ამ კვლევებს. ქარის ენერგია არის ჰიდროენერგიის ალტერნატივა. ყვირის ერთი საზოგადოებრივად აქტიური პირი და როგორ გადაფარავ მას როგორ ამოიღებ ეხლა სქელტანიან დოკუმენტს და როგორ აჩვენებ, რომ ეს პრინციპში არასწორია, არასწორი არგუმენტია და კვლევების ფრიალით ვერ დაუპირისპირდები მას რასაკვირველია. ამიტომ კი მინდა მაგალითად მე მოვიწვიო ამ სტუდიაში როგორც ერთი ისე მეორე მხარე, მაგრამ ყვირილი არ შემილია გულწრფელად გეტყვით და ყვირილის გარეშე კი ამგვარი სიღრმისეულად ამგვარი საკითხების განხილვა, თემის განხილვა უბრალოდ არ გამოდის, სამწუხაროდ არ გამოდის. და კარგად მესმის ერთი და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ვერ აშენდება ხესი და ხელისუფლება ამაში პასუხისმგებელი პირველ რიგში, თუ კონსენსუსი არ შედგა ჩემსა და ჩემს მოწინააღმდეგეს რიონის ძველსა და ხესის მომხრეს შორის. თუ შეთანხმება არ შედგა ძალით და ძალის დემონსტრირებით, იძულებით, სპეცრაზმით, იქ რაღაც ტექნიკის მიყვანით და ასე შემდეგ ხესი ძალით მიყვანით ცხადია და ხესი ვერ აშენდება დემონსტრანტებით დემონსტრირებით ვერ გამოვა ეს ძალის დემონსტრირებით ვერ გამოვა ვერაფერი და ეს პროტესტის ბუნებრივია კარგი ხანი გაგრძელდება და სტატუს კვოს დიდხანს იქნება შენარჩუნებული, ანუ იდგებიან რიოლის მცველები მაგალითად აქციებზე თბილისსა და ქუთაისში და რა მერე ეს დაძაბულობა არ მოიხსნება ჩვენ სინამდვილეში, ეს კი გავბედავ და ვიტყვი რასაკვირველია აწყობს არა კეთილმოსურნე მხარეს ყველასი ჩვენი კოლეთიანისა ხესის მომხრისა ყველას არა კეთილმოსურნე მხარეს აწყობს ეს დაძაბულობა. აქვე ვიტყვი რომ პირადად ჩემი აზრით ენერგო დამოუკიდებლობა ქვეყნისთვის გარდაულად აუცილებელია, ხოლო კომპანიას რომელმაც საკუთარ თავზე აიღო ვალდებულება რომ ააშენოს ეს ხესი 1000-ჯერაც რომ მოუწიოს 1000-ჯერ უკვე ნათქვამის გამეორება ნებისმიერ პასუხ გასაცემ თუ პასუხ გაცემულ თემაზე 1000-ჯერ უნდა ქნას ამ კომპანიამ ეს. რაც შეეხება აქციას, მისმა ლიდერებმა დღეს პოლიტიკური მოთხოვნებით წამოაყენეს და ხელისუფლებას ულტიმატუმი წარუდგინეს, მათი თქმით თუ ხვალამდე არ დაკმაყოფილდება მათი მოთხოვნები, ისინი პარალიზებას მოახდენენ ქალაქისა, დედაქალაქისა. არის ეს რევოლუციური გზა, ან გვაწყობს კი ამგვარი რევოლუციური გზა? მით უფრო როცა მინიმუმ ეჭვი არსებობს იმის თაობაზე, რომ ამ რევოლუციის უკან, ამ შესაძლო რევოლუციის უკან პროპუტინისტური ძალებით შეიძლება იდგნენ ან დგანან და ისინი ან უკვე სარგებლობენ, ან ისარგებლებენ ამ რევოლუციით. მე ვფიქრობ, რომ ამგვარი რევოლუცია საერთოდ რევოლუცია და მით უმეტეს ამგვარი ქართული სახელმწიფოს ინტერესებში არ შედის და სახიფათო საშიში თამაშია გზა ეს ჩემი აზრით. თორემ ისე კვლავ გავიმეორებ, თუ ენერგო თვითმკვლელობა გვინდა, წყალსაც წაუღია საბოლოო ჯამში ეს კონკრეტული ხესი და თუ ვერ შევთანხმდით, მართლა წყალსაც წაუღია არა მარტო ხესი, არამედ ნებისმიერი საკითხი, რომელიც ამ ქვეყანაში უნდა გადაწყდეს ან უნდა წყდებოდეს. ამ კუთხით ვიწყებ სწორედ საუბარს
ექსპერტ თორნიკე შარაშენიძესთან მე ვიცი რომ ის არის ჰესის აშენების მომხრე და მე მას იმდენად ჰესის დაცვას კი არ ვთხოვ ახლა არამედ სურს მაინც ენერგო დამოუკიდებლობაზე გაამახვილოს მან ყურადღება რატომ არის ეს მნიშვნელოვანი თორნიკე ენერგო დამოუკიდებლობა ჩვენი ქვეყნისთვის და რა პროცესებს ადევნებ ახლა შენ თვალყურს საღამოშვიდობის სიკვდილი მართალი ჯანდები ჰესის დაცვას ვერ დავიწყებ სპეციალისტიც არა ვარ უბრალოდ როცა დაიწყო ეს აჟიოტაჟი ნამახვანის გარშემო მე შემაშფეთა ერთმა ფაქტმა ფაქტი არის ის რომ საქართველოში გაჩერებულია პრაქტიკულად ყველა დიდი ჰესი ანუ მხოლოდ ნამახვანი ხუდონიც ნესკრაც ეს არის შემაშფოთებელი ახლა მე ვერ დავიჯერებ იმას რომ ყველა ამ დიდ ჰესში რაღაც პრობლემა არის ვერ დავიჯერებ იმას რომ კორეელები არდებენ $1 მილიარდ ნესკრაში და ნესკრა შეიძლება აფეთქდეს და დავიმხოს თავზე ამ ნამახვანის აფეთქების პერსპექტივასაც ეჭვის თვალით უყურებ ახლა მაგრამ თორნიკე ადამიანები პროტესტით გამოდიან და ხელისუფლებას არაფერი ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში მანამდე აი თქვა 3 თვით ადრე 6 თვით ადრე არაფერი არ გაუკეთებია იმისთვის რომ უხეშად გოლეთიანისთვის ან ბევრი გულახდილი პროტესტანტისთვის აეხსნა რომ ეს არის აბსოლუტურად მართლა მე საერთოდ მიგვირს რაც ხდება მე ეჭვი მაქვს რომ ხელისუფლების შიგნით არიან ამ ჰესის მოწინააღმდეგეები და ამიტომაც წავიდა ესე მარტივად ამიტომაც წავიდა შორს ეს პროტესტი რომ არ უშლიან აშკარად მიგონი ხელს და გაიფურჩნეს პროტესტი შეიძლება ითქვას ისე და ისე გეთახმები რომ პროტესტის მომაწინეებთ უმრავლესობა უცხელი ალბათ მაგრამ ნუ ეს არ გამორიცხავს იმას რომ ის ინცდებიან ხო აი ველაპარაკობთ ენერგო დამოუკიდებლობის მნიშვნელობაზე ჩვენ რო ვიყავთ შუაგულ რაღაც ევროპაში ევროკავშირის წევრი სახელმწიფო და მაგალითად ვიყოთ შვედეთი და გვამარაგებდეს ელექტროენერგიით ნორვეგია ამაში რა თქმა უნდა არაფერი პრობლემა არ იქნებოდა არა ვართ ევროკავშირში ერთი მშვიდობიანი მდიდარი სახელმწიფო ვართ და მეორე მშვიდობიანი მდიდარი სახელმწიფო გვაძლევს ელექტროენერგიას ჩვენ მსგავს სიტუაციაში არა ვართ ჩვენ ვართ რეგიონში სადაც არის კონფლიქტები და სადაც არის ოკუპაციის ფაქტის ხარბლები ვართ ჩვენ უცნობელია და დიდი რაობით ელექტროენერგია შემოდის სწორედ რუსეთიდან, იმიტომ რომ ჩვენ ნელ-ნელა ვჯდებით იმპორტზე, იმიტომ რომ იგრძდება ჩვენთან ელექტროენერგიის მოხმარება და თავისთავად ცხადია, იზრდება იმპორტიც, იმიტომ რომ ჰესები არ შენდება. ეხლა ერთ რამეს ვიტყვი და ცოტა მეტაფორულად გავამივა, მაგრამ ჩვენ თუ არ ავაშენებთ ჰესებს, ჩვენ არაფერი გასაკვირი მალე აღარ ვიქნება თითქმის, იმიტომ რომ ღვინი და ბორჯომით რა ჩვენ თავს ვირჩენთ, მეგონი დიდი ხანია საქართველოს მიხვდა ამას, ხო და დაახლოებით 30 წელიწადში ჩემი აზრით თუ ამ ჰესებს ვერ ავაშენებთ ხა მადამაის ნამახვანზე არ ჩავაცივდები მაგრამ ზოგადად ჰესებს თუ გავაჩერებ დაახლოებით 30 წელიწადში ჩვენ შეგვიერთებს რუსეთი და მე რეკა აშენებს ის ჰესებს და გამოიყენებს ჰესეს სათავისოდ როგორც აშენებს რაღაც ენგური გადავაღეს მე ჩვენ დაგვჭირ ხო სანახაობად დიდი მადლობა პირველ რიგში მაგრამ აქვე ვიტყვი და თქვენს გააკეთეთ ამაზე თქვენი შეფასება აქვე ვიტყვი თქვენს ახსენეთ რომ ყველა არა მხოლოდ დიდი, არამედ საშუალო ჰესის მშენებლობაც კი სხვადასხვა მიზეზით არის საბოლოო ჯამში. და მე მაქვს რიცხვი 4 მილიარდი თუ მეტი არა დოლარის ინვესტიცია გაჩერებული სწორედ ენერგეტიკის მე ვეთანხმები პროტესტანტთა ნაწილს. იმიტომ რომ კომუნიკაციის არ არსებობის გამო ადამიანებს დაუგროვდათ პროტესტი იმის გამო რომ იქ აჩერებენ ერთი სოფელი გადაკეტეს მე მივიდა რაღაც სპეცრაზმი ჩავიდა ყობე ააჩერეს უამრავი პრობლემა იყო ადამიანებს არ ელაპარაკებოდა არა ინვესტორს რას ვერჩით არამედ ხელისუფლება არ ელაპარაკებოდა და ამან განაპირობა აი ამ სინერგიის დაგროვება იქ ადგილობრივებში და აგე თბილისში მართლა ეხლა ვუყურებ მონიტორზე ეკრანზე 7 10 12 შეიძლება 15000 შეიძლება 3 არ ვიცი არ დამითვლია მაგრამ არა აქვს ამას პრინციპული მნიშვნელობა უკლებლივ ყველა მათგანი თუ არა 90% მართლა გულახდილი და გულანთებული კაცია რომელიც აპროტესტებს მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ ეს 4 მილიარდის ეხლა მარტო ნამახვან ხეზეც რო არ გავამივიდეს 4 მილიარდის ინვესტიცია გავაჩეროთ ამის ფუფუნება ამ ქვეყანას არა აქვს ჩემი აზრით. და კიდევ ერთი ცნობა თქვათ ეხლა მესმის ეხლა კი არ მომწონს მაგრამ მესმის ზოგიერთს არ მოსწონს რომ ჩამოდიან და უცხოელები აშენებენ აქ ჰესებს ხო? და სხვა შორის ნამახვანი ის მარტო თურქული არა თურქულ ნორვეგიულია. გასაგებია ზოგიერთს აქვს რაღაც კომპლექსი რაღაც ფობიები მაგრამ მოდი ერთ რამეს გავუსწორო თვალი ჩვენ არ გვაქვს ჰესების აშენების ცოდნა სამწუხაროდ
ასე რომ ესე თუ უნდა აშენდეს, აქ უნდა აშენდეს ინვესტიციის მეშვეობით. რა თქმა უნდა. ეხლა მოკლედ შევხედე იმას, რომ აი დაიტბორება Ქუთაისი. ნუ რა შემთხვევაში შეიძლება აფეთქდეს კაშხალე დაიტბოროს Ქუთაისი? თუ იქნება დაახლოებით 9 ბალიანი მიზეზვრა. ეხლა 9 ბალიანი მიზეზვრა თუ იქნება ისე ერთ ქვეყანა დაიქცევა. არა მარტო ფესი დაფეთქდება, ყველაფერი თბილისს აღარ იქნება რეალურად. მე ვერ შევალ ამ დებატში სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ მე არ მაქვს ხა ესე რომს მქონდეს ნანახი ეს დაწკნა, ხო? მე არა ვარ ამ დარგის სპეციფიკურად ამ დარგის სპეციალისტი და ვერ ვიტყვი ხა ჩემს ექსპერტულ მოსაზრებას, სიამოვნებად რამდენი რთული რეგიონია ან არა. დიახ. ხო, როცა შენდება სიტყვაზე корпуსი, ჩვეულებრივი корпуსი, ისიც კი გათვლილია რომ გაუძლოს 8-9 ბალს. ეხლა კაშხალი როცა შენდება მით უმეტეს იქ მეტი უსაფრთხოებაა გაკეთებული. მე ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომლის ავტორის თუ არ ვწდები პოლიტიკოსი ზურაბ ჯაფარიძეა, რომ 800, 840, 1 მილიარდიან დაახლოებით ინვესტიციას რო აკეთებს ვინმე სადმე, ხო საკუთარ რეპუტაციას გაუფრთხილდება ის და არ გააკეთებს ისე რომ დაინგრეს ეხა მე-7 წლის მეორე თვეს რაღაცა ამ შემთხვევაში კაშხალი თუ იმ შემთხვევაში корпуსი. თორემ კი დიდი მადლობა, მე პრინციპში მაინტერესებს შეფასება თქვენგან. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვემხრობით შეხეს წვაშენებას, ან არ ვემხრობით, ჩვენ ვიცით უბრალოდ რომ ენერგოდამოუკიდებელ ენერგოუსაფრთხოება ამ ქვეყანას მოსაპოვებელი აქვს და ამგვარ აქციებზე კიდე ისიც ვიცით ისევე როგორც სხვა აქციებზე შეიპარებიან ხოლმე პირები, რომლებიც აღვივებენ გარკვეულ ვნებებს და საქართველოსთვის ამ პირებს საქართველოს მიმართ კეთილი სურვილები არ ამოძრავებთ. ვასრულებთ საუბარს მოკლედ თორნიკე შარაშენიძესთან.